Valencikas. Lagaderebs. Qovelpis shekonda da vambobdi chvens girseul sitqas, chveni kveqnis, chveni regionis istoriashi. Da damerzmunet chvenes sitqa kidev ertkhel etmanetis khelit chakidebit, etmanetis tanadgomit 28 noyembersas autsileblad unda tvat. Da unda davirazmot amisatvis to chveni Valencikas girseulat წაასწრეს სხვა დანარჩენი საქართველოს რიგებს 28 ნოემბერს პრინციპულად ჩვენი ღირსების, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის ღირსების საკითხია, რომ ჩვენ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და გავუკეთოთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მომავალს. მოგესალმებით. გადმოგზავნებით. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ პირველ რიგში. ყველაფერი იმისათვის, რასაც თქვენ აკეთებთ. 28-ში, რა თქმა უნდა, თქვენ თქვენს არჩევანს გააკეთებთ და ვიცით, მაგრამ 28-ის მერე ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი სამუშაო. თქვენც ნახავთ, ყველა ნახავს, რომ რეგიონში ჩვენ დავიწყებთ ძალიან გაძლიერებული ტემპით იმ პრობლემების გამოსწორებას, რაც თითოეულ თქვენთაგანს აწუხებს. დამერწმუნეთ, რომ სამეგრელოში ჩვენ ძალიან მალე შევძლებთ თქვენთან ერთად, რომ გავაუმჯობესოთ და გავაჯანსაღოთ გარემო. კიდევ უფრო დაუახლოვდეს როგორც ხელისუფლება, ისე მოსახლეობა თავიანთ გადაწყვეტილებებში და ქმედებებში ერთმანეთს. დიდი მადლობა თანადგომისათვის. ჩვენგანაც იცით, ძალიან დიდი თანადგომის იმედი უნდა გქონდეთ. წარმატებებს გისურვებთ და ჩვენს რეგიონს მალე გამარჯვებას მოულოცავთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და გამარჯვებას აუცილებლად ვიზეიმე 28-ში ყველანი ერთად. Sagebe
ჩემ ძალიან ცოტას იქებენ. Finding stillness and silence and